საბრუნდის სტუდიაში ვიწყებთ საუბარს პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ნინო წილოსანია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ქალბატონო ნინო და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდი დავიწყოთ საუბარი მთავარი თემით. მთავარმა ოპოზიციურმა პარტიამ, როგორც საკუთარ თავს უწოდებენ, გადაწყვიტეს პარლამენტში შემოსვლა და როგორც ჩანს, აი ბოლო ორი კვირის განმავლობაში, როდესაც რეალურად ნამდვილად მოხსნილი იყო ნაცების თემა მეინსტრიმიდან და საინფორმაციო ველიდან, დღეს კვლავ გააქტიურდა მათი საკითხი და გვიჩვენეს, რაც ყველაზე მთავარია, ყველაზე კარგი მაგალითი იმისა, თუ რას ნიშნავს პოლიტიკური უპრინციპობა. მოგესალმებით იოანე, დიახ, გუშინ რაღაც გარკვეული დიდი ყურადღების მიქცევის შემდეგ მათ გამოაცხადეს თავიანთი გადაწყვეტილება პარლამენტ შემოსვლასთან დაკავშირებით, რომელიც ერთის მხრივ არის უპრინციპო და მთელი ამ პროცესის მანძილზე ტყუილებზე დაფუძნებული, იმიტომ რომ ეს ხალხი თავად პარტია და მისი ინდივიდუალური წევრებიც მუდმივად ატყუებენ მის ამომრჩეველს და ყველას, ვინც მათ უსმენ. დაწყებული იქიდან, რომ მელია იმუქრებოდა, რომ მას ვერ დაიჭერდნენ, შემდეგ არ გამოვიდოდა და ასევე პარლამენტს ბოიკოტს გამოუცხადებდნენ და არ შემოვიდოდნენ. და მეორეს მხრივ ისინი პარლამენტში შემოსვლის შემდგომ შეთანხმების ხელის არმოწერით კიდევ ერთხელ ადასტურებენ თავიანთ პარაზიტულ შინაარს, მაშინ როდესაც სხვა პარტიების და პოლიტიკური წარმომადგენლების დიდი ძალისხმევის, და ვიცით რომ ეს ქართული ოცნების ძალიან დიდი შრომის და ძალისხმევის შედეგად მოხდა შეთანხმების მიღწევა, სურთ რომ უკვე შეთანხმებულ, ასე ვთქვათ, სამოქმედო პლატფორმაზე შემოვიდნენ, თუმცა ისინი არ ხდებიან ამ შეთანხმების წევრები და დღეს, როგორც ბატონო ირაკლი კობახიძემ განაცხადა, თუ ისინი შეთანხმების ნაწილი არ გახდებიან, ისინი რა თქმა უნდა ვერ მიიღებენ ამ შეთანხმების ბენეფიტებს და იმ დადებით მხარეებს, რაც ამ შეთანხმებას აქვს, დაწყებული თავად მოლაპარაკებების პროცესში მონაწილეობიდან, ასევე როგორც დელეგაციებში თუ სხვადასხვა პოლიტიკური ძალაუფლების გადანაწილების პროცესში. ამიტომ ისინი ყოველ თავიანთ გადადგმულ ნაბიჯზე უფრო და უფრო განიცდიან ფიასკოს და ალბათ მათი ამომრჩეველი კიდევ უფრო მეტად იმედგაცრუებული რჩება, ნუ აღარ ვსაუბრობ ყველა სხვა დანარჩენზე, რომელსაც უკვე კარგახანი აქვს მათ მიმართ იმედები გაცრუებული. ისე როგორი საინტერესოა, როდესაც პოლიტიკურ პრინციპულობაზე ვსაუბრობთ, ბედის ირონიით ალბათ ისე გამოვიდა, რომ ყველაზე პრინციპულები ამ ოპოზიციიდან დარჩნენ შალვა ნათელაშვილი და თაკო ჩარკვიანი. შალვა ნათელაშვილი თავის პანჩატურში და თაკო ჩარკვიანი პარლამენტის გარეთ, რომლებიც როგორც ჩანს ალბათ ასე იქნება, რომ არ თანხმდებიან პარლამენტში შემოსვლას. მოდი შევაფასოთ, რას ნიშნავს ნაცების ეს ქმედება პარლამენტში შემოსვლაზე. არის თუ არა ეს სრული კაპიტულაცია იმასთან მიმართებით, რაც ბოლო 7 თვის განმავლობაში მათ საკუთარ ამომრჩეველს უთხრეს? მოდი ჩალონათელაშვილს და ქალბატონ თაკოზე ჯერჯერობით გადაწყვეტილად ნუ ვიტყვით, იმიტომ რომ დავინახეთ, რომ მათი ესეთი პრინციპული განცხადებები და ოპოზიციის წარმომადგენლების პრინციპული გადაწყვეტილებები ხშირად და ყველაზე ესეთ ხშირ შემთხვევაში საკმაოდ დიდი ფიასკოთი სრულდებოდა, ისევე როგორც ახლა ნაციონალური მოძრაობის. რას ნიშნავს მათი ახლანდელი შემოსვლა, მთელი ის, ასე ვთქვათ, აჟიოტაჟი, რომელიც ატეხეს თურმე, რომ გამოიკითხეს მათი ამომრჩეველი? ალბათ უფრო სწორი იქნებოდა მათი ამომრჩეველი გამოეკითხათ მაშინ, როდესაც პარლამენტს საბოტაჟს უცხადებდნენ, როდესაც მთელი ამ პერიოდის მანძილზე ქვეყნის მიმართ არაერთი დაუმსახურებელი კრიტიკული შეფასებები გამოიწვიეს მათი ტყუილებით და ცრუ ინფორმაციის მიწოდებით. როდესაც მთელი ამ პერიოდის მანძილზე ისინი დისკრედიტაციას უწევდნენ საქართველოს სახელმწიფოს, კანონს, თავად მათი ლიდერის ხელმძღვანელობით არღვევდნენ და შემდეგ იმუქრებოდნენ, რომ კანონს არ აღასრულებდნენ. ამიტომ ალბათ მათი ამომრჩევლის გამოკითხვა უფრო ლოგიკური იქნებოდა ამ პროცესების დროს და არა ეხლა, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ მათ რეალურად არავინ არ გამოუკითხავთ და მათ გააკეთეს ერთადერთი რაციონალური არჩევანი შემოსულიყვნენ პარლამენტში, რადგან პარლამენტს გარეთ დარჩენით ისინი საერთოდ წერტილს დაუსვამდნენ თავიანთ პოლიტიკურ საქმიანობას. ახლა კი პარლამენტში შემოსვლით ასევე რაღაც ხმამაღლა აცხადებენ თურმე, როგორი დიდი გეგმები აქვთ, მაგრამ ყველამ ვიცი და ხვდებით, რა გეგმები ექნებათ მათ. კიდევ ერთხელ რაღაც პროვოკაციებზე წასვლით და დესტრუქციული ქმედებებით შეეცდებიან, რომ საპარლამენტო საქმიანობას შეუშალონ ხელი, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა დავარწმუნო ისინი, რომ როგორც აქამდე არც ერთი მათი ეს დესტრუქციული სცენარი არ განხორციელებულა, რა თქმა უნდა ეხლაც ვერ განხორციელდება, იმიტომ რომ ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი
ასე ვთქვათ, პარლამენტარიზმი გაიზარდა საკმაოდ იმისთვის, რომ მსგავსი არასერიოზული და რეალურად არაფრის მაქნისი პოლიტიკური სუბიექტების მხრიდან კონკრეტული რაღაც დარტყმის ქვეშ აღმოჩნდეს. ამიტომ ძალიან კარგად დავინახავთ, რაში გადაიზრდება მათი ეს ვითომ უქარები და რამდენად პარლამენტი მოახერხებს, რომ დაიცვას ქვეყნის ინტერესები. აი, როდესაც ამომრჩეველზე და მის სურვილზე ვსაუბრობთ, მათივე ამომრჩევლის ნებას და სურვილიც გასაგები იყო და ჩვენ ეს ვიცოდით 7 თვის წინას და არჩევნების შემდეგაც ბევრი კვლევა ჩატარდა, მათ შორის NDI-ის კვლევა იყო, სხვადასხვა კვლევებით, სადაც ყველა მაჩვენა ერთი მთავარი შედეგი, რომ საკუთარ ამომრჩეველს ყველა მათ მიერ არჩეული პარტია სურდათ პარლამენტში, თუმცა მაშინაც მოძრაობა ამას ყურადღებას არ აქცევდა და ამბობდა, რომ მათი ამომრჩევლის სურვილი იყო ეს პარტია პარლამენტს გარეთ ყოფილიყო საბოტაჟის რეჟიმში. დღეს ეთყობა შეცვალეს, როგორც ჩანს, საკუთარი პოლიტიკური დღისწესრიგი. როგორ ფიქრობთ, რატომ შეიცვალა ეს პოზიცია, რატომ გადაწყვიტეს, რომ ახლა დაუჯერონ ამომრჩეველს, ანუ სრული გაკოტრების წინაპირობის წინაშე აღმოჩნდნენ, თუ რამე სხვა მიმოქმედა ამაზე? თავისთავად, როგორც უკვე აღნიშნე, ეს იყო ერთადერთი რაციონალური, ასე ვთქვათ, ნაბიჯი, რომელიც აი ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე მათ გადაუდგამთ, რადგან თუ არა პარლამენტში შემოსვლა, ისინი სრულად მოწყდებოდნენ ყველანაირ პოლიტიკურ პროცესებს. ეს იქნებოდა ფაქტიურად პოლიტიკური თვითმკვლელობა, რომელზეც კიდევ ჯერ კიდევ შერჩათ გონი და რაღაც აღიაზრი, რომ არ წასულიყვნენ. და რა თქმა უნდა, ბოლოს ეს მიაწერეს ამორჩევლის ნებას, თუმცა ჩვენ ხო ძალიან კარგად ვიცით, რომ ამ ადამიანებმა არ იციან როგორ მოусმინონ ამომრჩეველს, არც მაშინ, როდესაც ისინი ხელისუფლებაში იყვნენ და არც ახლა, როდესაც ისინი ოპოზიციაში არიან. ისინი არ უსმენენ არც თაკუთარ ამომრჩეველს, არც ზოგადად მთლიანად საზოგადოებას და სრულიად თავიანთი რაღაც აი ამ რადიკალიზმის მოჯადოებულ წრეში არიან. ამიტომ ეს არჩევანი, რომელიც მათ ახლა გააკეთეს, ერთადერთი სააზრთან მიახლოებული გადაწყვეტილება იყო, რომელიც ასევე წარუმატებლად გაგრძელდება მათთვის, მინდა დავამშვიდო, იმიტომ რომ პარლამენტში არ არის დარჩენილი სივრცე, რომელიც დაიტევდა მათ ამ რადიკალიზმს და რომელიც გაამართლებდა იმ უსაგნო ან დისკუსიას, ან რაღაც აჟიოტაჟს, რომელიც ისინი მუდმივად ტეხტნენ აქამდე პარლამენტში და დარწმუნებული ვარ, იგივე სტილი შენარჩუნდება. პრინციპში ნაციონალური მოძრაობის ის შემადგენლობა, რომელიც შემოდის პარლამენტში, თავისუფლად გვაძლევს იმის ფიქრის საშუალებას, რომ ისინი იქნებიან სრულიად უსაგნო თემებზე დისკუსიაში ჩაბმული, კონკრეტულ რაღაც აბსურდულ ბრალდებებით გამოიჩენენ თავს და საკმაოდ ისეთი სასაცილო გარემო იქნება გარკვეულწილად. მაგრამ ნუ ჩვენ, რა თქმა უნდა, როგორც პარლამენტის წარმომადგენლები, უნდა ვიყოთ მზად იმისთვის, რომ მოქალაქეების არჩეული პოლიტიკური სუბიექტები მივიღოთ პარლამენტში და რა თქმა უნდა ჩავრთოთ ისინი სხვადასხვა საქმიანობაში, რამდენად შეუძლებელი ეს არ უნდა იყოს. ჩვენ ნახეთ, ნაცების გადაწყვეტილება ასეთია, რომ ისინი შემოდიან პარლამენტში, თუმცა მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერა არ სურთ და როგორც ჩანს, აი ბოლომდე მაინც ვერ შემოდიან პარლამენტში წესიერად შემოსვლა როგორც ჩანს არ შეუძლიათ. რას ნიშნავს მათი მხრიდან ის, რომ ისინი ხელს არ აწერენ მიშელის დოკუმენტზე ხელს? ესენი წარმოადგენენ პარაზიტ პოლიტიკურ ჯგუფს, რომელიც ან სხვის მიღწეულ შედეგებს ცდილობს, რომ თვითონ სათავისოდ გამოიყენოს და სრულიად აი ამ პრინციპში ჯდება ის, რომ ისინი არ აწერენ შარლ მიშელის ამ შეთანხმების დოკუმენტს ხელს. ასევე ძალიან ლოგიკურია, რატომ არ აწერენ ხელს, იმიტომ რომ ისინი არ არიან დემოკრატიული სამყაროს ნაწილი. ეს დოკუმენტი თავის თავში გულისხმობს საქართველოს უკეთესი მომავლისთვის სვლის გეგმას და ამ გეგმის ნაწილი გახდა, რა თქმა უნდა, ქართული ოცნება და მისი ძალიან დიდი ძალისხმევით მოხდა ამ დოკუმენტის და ამ შეთანხმების მიღწევა და სხვა პოლიტიკური პარტიები. მაგრამ რა თქმა უნდა, გაუჭირდება ნაციონალურ მოძრაობას, რომ საქართველოს უკეთესი მომავლის ნაწილად იქცეს, იმიტომ რომ ისინი საქართველოს უკეთესი მომავლისთვის არ იბრძვიან. ისინი იბრძვიან საკუთარი გამარჯვებისთვის, მოკლე და ვიწრო პარტიული ინტერესებისთვის, საკუთარი ძალაუფლებისთვის და თუ ეს სიტყვა ვინმეს შემთხვევაში შეიძლება ნეგატიურ კონტექსტში გამოიყენებოდეს, არის ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ ისინი ყოველ ჯერზე პოზიციაში იქნებოდნენ თუ ოპოზიციაში, გვანახებენ ძალაუფლების ყველაზე ბოროტ და ნეგატიურ გამოყენებას და გამოვლინებას.
ამიტომ რა თქმა უნდა ალბათ ყველა დარწმუნებულია იმაში რომ ჩარლ მიშელის დოკუმენტის ხელმოწერა მათ გაუჭირდებათ თუმცა ასევე არის საზოგადოებრივი წნეხი და საერთაშორისო წნეხი ჩვენ ნახეთ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადება ნახეთ არაერთი ელჩის მოწოდება რომ შეუერთნენ აი ამ ძალიან პროგრესულ გეგმას და გახდნენ ამ შეთანხმების ნაწილი. ამიტომ რა თქმა უნდა ისინი როგორც აქამდე მომავალშიც კიდევ უფრო მოექცევიან საზოგადოებრივი და საერთაშორისო საზოგადოების წნეხის ქვეშ, რის შედეგადაც გარკვეულწილად დააკორექტირებენ ალბათ თავიანთ სიმძაფრეს განცხადებებში, ტყუილებს ამ განცხადებებში და გარკვეულწილად მოექცევიან იმ საერთო განვითარების ჩარჩოში, რომელიც ავირჩიეთ და რომელსაც ჩვენ ქართული ოცნება ძალიან აქტიურად მივყვებით. ევროპარლამენტარებს ზოგადად დასავლეთში უკვე საკმაოდ ბევრი კითხვები აქვთ მათ ნაცმოზრაობის მიმართ კონკრეტულად და ეს კითხვები მათ გარკვეულწილად უკვე გააჟღერეს. ნიშნავს თუ არა ის, რომ აი მათ მიერ მიშელის დოკუმენტზე ხელის არ მოწერა, ნიშნავს თუ არა იმას, რომ ეს კითხვები კიდევ უფრო შეიძლება გაიზარდოს და გარკვეულ ასე თქვათ ქმედებებშიც გადაიზარდოს მათი მხრიდან უკვე ნაცმოზრაობის მიმართ? რა თქმა უნდა, ევროპარლამენტარების და ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორის მხრიდან ნაციონალური მოძრაობის არაფორმალური, მაგრამ რეალური ლიდერი მიხეილ სააკაშვილი სრულად დისკრედიტებულია. ისინი ამ ადამიანს არ იღებენ, როგორც რა თქმა უნდა პარტნიორად და როგორც მხარედ, თუმცა გარკვეულ ანგარიშს რა თქმა უნდა უწევენ ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიას და ერთადერთი ჩვენი უცხოელი პარტნიორების მხრიდან მათ მიმართ გამოთქმული რაღაცა სხვადასხვა მხარდამჭერი განცხადებები უკავშირდება იმას, რომ ჩვენი მოსახლეობის გარკვეული ნაწილი და საკმაოდ ისეთი ოპოზიციურ პარტიებს შორის ყველაზე მეტად რეიტინგული ნაციონალური მოძრაობის მიმართ, რა თქმა უნდა, ისინი სტანდარტულ მიდგომას, ასე ვთქვათ, იჭერენ და აგრძელებენ. თუმცა მე იმედი მაქვს, რომ ნაციონალური მოძრაობა ყოველ მორიგჯერზე კიდევ უფრო მეტად დისკრედიტირდება თავისი ამორჩევლის წინაშე და ეს ამორჩეველი თუ ქართული ოცნების მხარეს არა, მინიმუმ სხვა ოპოზიციური პარტიების მხარეს მაინც გადაიხრება, იმიტომ რომ ძალა, რომელიც მუდმივად აჩვენებს დესტრუქციას და ზადარის სახელმწიფოს გაუკეთო საბოტაჟი, ქვეყანა მოაქციოს ისეთი მნიშვნელოვანი ტურბულენციის ქვეშ, როგორიც ჩვენ ეხლა ვინხილეთ, რომელიც არა მხოლოდ პოლიტიკურ პროცესებზე ჯამში ყველაფერზე ახდენს გავლენას, მათ შორის ეკონომიკაზე, ლარის კურსზე, ჩვენ საერთაშორისო რეიტინგებზე, ჩვენს პოზიციონირებაზე, ისინი ამ მთელი პროცესის მანძილზე ერთადერთ მიზანს ისახავდნენ, რომ ჩვენი ძალისხმევის პარალელურად, რომელიც ემსახურება ქვეყნის წინსვლას და ჩვენს რეიტინგების თუ ეკონომიკური რაღაც მიღწევების გაუმჯობესებას და პანდემიასთან ბრძოლას, ამის პარალელურად მოეხდინა მთელი ამ პროცესის ხელშეშლა და ნუ ეს ძალიან ნათელია, სხვა მიზანს არ შეიძლება ეს ყველაფერი ემსახურებოდეს, ის ტყუილები და ის დიდი ძალისხმევით მომზადებული საბოტაჟი, რომელსაც ისინი ანხორციელებდნენ და რომლის გავლენის ქვეშ ყავდათ პატარა მცირე პარტიებიც. მე მიხარია, რომ ამ პარტიებმა დააღწიეს თავი ამ ძალადობრივ და რაღაც შანტაჟის ნიშნების მატარებელ გავლენებს და შემოვიდნენ პარლამენტში. ახლა დავალოდოთ ძირითადი შანტაჟის, ასე ვთქვათ, მოტივაციით აღჭურვილი პარტია როდის შემოვა პარლამენტში და რას შემოგთავაზებს, თუმცა გარწმუნებთ, რომ მათი დღის წესრიგით საქართველოს პარლამენტი უკვე ნამდვილად არ მოქმედებს კარგახანია და არც მომავალში იმოქმედებს. აი თქვენ ახსენეთ პატარა პარტიები, რომლებიც გამოვიდნენ ნაციონალური მოძრაობის აი ამ დამონათების შიშისგან და შევიდნენ პარლამენტში, თუმცა გვახსოვს ის სცენები, როგორი ასე ვთქვათ დახვედრა მოუწყეს ნაცაქტივისტებმა პარლამენტის შენობის გარეთ, ვთქვათ თბილისში იქნება ეს თუ უზენაეს საბჭოში აჭარაში, ხო? ნახეთ, ძალიან ბევრი უმსგავსო კადრი, როგორ თავზე როგორ გადააყარეს ნაგავი ერთ-ერთ დეპუტატს აჭარაში, როგორ ხვდებოდნენ ისინი პარლამენტში შესულ ოპოზიციონერებს და არამხოლოდ ოპოზიციონერებს შეძახილებით, მონა, მოღალატე, ასე შემდეგ, იყო კვერცხების სროლა, დამცირება და ასე შემდეგ. ახლა საინტერესო ის არის, ეს აქტივისტები როგორ მოეპყრობიან მათივე პარტიას, რომელმაც უღალატა მათსავე პარტიებს და შედიან ზუსტად იმ პარლამენტში, რომელ პარლამენტში შესულებით მათივე აზრით უნდა ყოფილიყვნენ და არიან მოღალატეები, მონები, გამყიდველები და ასე შემდეგ. ის, რასაც ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ჩადიოდნენ სხვა ოპოზიციური პარტიების მიმართ, იყო უმსგავსო, ყველანაირ ეთიკურ, მორალურ ნორმებს მიღმა, გამოხატვის თავისუფლებას ცივილურ ფორმებს ცდებოდა, რა თქმა უნდა,
და ეს არაერთხელ დაგვიგმია და ეს კიდევ ერთხელ აჩვენებდა იმ რადიკალიზმის ხარისს, რომლითაც ეს პარტია იკვებება. თუმცა, ასევე რა თქმა უნდა კითხვა არის, როგორ მოიქცევიან ეს რადიკალური აქტივისტები ნაციონალური მოძრაობის იმ პირობებში, როდესაც მათივე პარტიამ ეს ფიასკო განიცადა, კრახი განიცადა და შემოდის პარლამენტში მათივე ძალიან დიდხნიანი დაპირებების და ბაქი-ბუქის მიუხედავად. იმედი მაქვს, რომ ამ შემთხვევაში კლავ ორ მაგ სტანდარტს არ გამოიყენებენ და მათი პარტიის წევრების მიმართაც ესეთივე აგრესიულები იქნებიან, თუმცა მინდა დაუგმო ყველანაირი აგრესია და რა თქმა უნდა არ მოუწოდება ამისკენ, თავისთავად არ ვემხრობი ამ ყველაფერს, მაგრამ მე ზუსტად ვიცი, რომ მათივე აქტივისტები და ყველა მათი მომხრე ადამიანი საკმაოდ იმედგაცრუებულია იმ პროცესებით, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ განავითარა. ერთის მხრივ შანტაჟი სახელმწიფოს მიმართ, მეორეს მხრივ თავისი ამომრჩევლის სურვილის უგულებელყოფა, მესამე მხრივ ნიკა მელიას საქციელი, რომელმაც თავისთავად ძალით დაიპატიმრა, რომ გარკვეული ყურადღება მიექცია და რაღაც ავანგარდში ყოფილიყო, მაგრამ რა თქმა უნდა ხვდებით, რომ ეს შეუძლებელი იყო და ძნელია მოატყუო რაღაც ჩვენი საზოგადოება ამ რაღაცა მარტივი და ცოტა აბსურდული ტრუკებით. და ბოლოს, რა თქმა უნდა, ის გადაწყვეტილება, რომელიც მიიღეს, იმიტომ რომ თავიანთი ამ რაღაც ძალადობის და რადიკალიზმის ჩიხში მოექცნენ და სხვანაირად მათ არ შეეძლოთ, რომ გადაეწყვიტათ. ამიტომ ბუნებრივად მათი ამორჩეველი და ასევე მათი აქტივისტები გარკვეულწილად და მნიშვნელოვანწილად იქნებიან იმედგაცრუებული, რაც იმედი მაქვს, რომ აისახება საბოლოო ჯამში მათ პოლიტიკურ არჩევანში, იმაში, რომ ისინი ზურგში აქცევენ ამ ძალიან აგრესიული და ძალადობრივ პარტიას. დიდი მადლობა ქალბატონო ნინო საუბრისთვის. პარლამენტის აგრარულ კომიტეტის თავმჯდომარე ნინო წილოსანი იყო.